Donald Trump-ის შეერთებული შტატების პრეზიდენტად არჩევის შანსები მკვეთრად გაიზარდა და ამ ფონზე ქართული ოპოზიცია იძულებულია რიტორიკა შეცვალოს. თუმცა მათი მხრიდან წლების განმავლობაში გაკეთებული შეურაცხმყოფელი განცხადებები არავის დავიწყებია. რადიკალების მოულოდნელად შეცვლილ რიტორიკას მართველი გუნდიდან უპასუხეს. მანჩი კაბელია გიამბობთ. ცხოვრებაში პირველად მიხარია ამერიკაში დემოკრატის პრეზიდენტობა. რატომ? იმიტომ რომ არავინ გაწოლია ისე რუსეთს სამყაროს მთავარ ბოროტებას, როგორც ტრამპი. ჯო ბაიდენი არის ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგი პრეზიდენტი. მსოფლიო უბრუნდება კანონზომიერებას, მალე საქართველოშიც. ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკურ კანონზომიერებას ისევ ინტერესების მიხედვით ცვლის და ისევ პარტიულ მიზნებს არკებს. პარტიის სახელით გაკეთებულმა განცხადებებმა ფერი ამჯერად ახალი თავმჯდომარის პოზიციიდანაც იცვალა. ამერიკიდან დაბრუნებული თინა ბოკუჩავა, როგორც ჩანს, ფსონს ახლა ისევ დონალდ ტრამპს ედებს და მეტიც, მოლოდინებს ქართულ არჩევნებსაც უკავშირებს. პროპაგანდა თითქოს დონალდ ტრამპის პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში ის შეძლებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის აღდგენას, არის მტკნარი სიცრუე. შესაბამისად, ურთიერთობის აღდგენა შესაძლებელია არა ამერიკის შეერთებულ შტატებში ხელისუფლების ცვლილების შედეგად, არამედ საქართველოში ხელისუფლების ცვლილების შედეგად. ტრამპის მიმართ მაღალი მოლოდინები და ქართულ არჩევნებთან დაკავშირების მცდელობა დღეს ოპოზიციის საერთო მესიჯბოქსი იყო. ნაციონალურ მოძრაობაში ბრიფინგის შემდეგ ამ საკითხზე კომენტარები ერთმანეთის მიყოლებით და ერთ კონტექსტში გაკეთდა სხვადასხვა პარტიის ქოლგის ქვეშ მყოფებისგანაც. არავითარი ცვლილება არ არის. ერთი კვირის წინ მიხეილ სააკაშვილი აქებდა ტრამპს. ზოგი ისე ამბობს, ზოგი ასე ამბობს. ქართული ოცნების უხერხემლო პროპაგანდა, რომელიც ემსახურება ადამიანების შეცდომაში შეყვანას, თითქოს რესპუბლიკელების კანდიდატის დონალდ ტრამპის ძალაუფლებაში მოსვლა ნიშნავს შეერთებული შტატების პოლიტიკის შეცვლას ისეთი ანტიდემოკრატიული რეჟიმების მიმართ, როგორიც არის ქართული ოცნება, ეს არის რუსული ცრუ პროპაგანდა. მე უბნებით, რომ თქვენი რიტორიკა შეცვლილ რას ემსახურება? ჩემი რამე განცხადება ამოიღეთ. რაც შეეხება ტრამპს, ტრამპი არის და რესპუბლიკური პარტია, ასევე დემოკრატები არიან ჩვენი ძალიან ახლო მეგობრები. საქართველოში ერთხელ არის პატრონი ტრამპი ნამყოფი და ისიც 2012 წელს მიხეილ სააკაშვილის მოწმობა. ოპოზიციის შეცვლილ რიტორიკას დღეს მთავრობის მეთაური გამოეხმაურა და თქვა, რომ პოლიტიკური არაპრინციპულობა ოპონენტებისგან აღარავის უკვირს. ერთადერთი ცვლილება კი, რომელსაც საქართველო ამერიკის არჩევნებისა და ტრამპის ადმინისტრაციის განელის უკრაინაში ომის დასრულება. ოპოზიცია არამხოლოდ აკრიტიკებდა ტრამპს, გახსოვთ, როგორი უხეში, შეურაცხმყოფელი ტერმინებით მოიხსენებდნენ ამერიკის ყოფილ პრეზიდენტს. დღეს მათი რიტორიკა შეიცვალა იმის გამო, რომ მათი გათვლებით ტრამპი დიდი ალბათობით იგებს არჩევნებს. ტრამპი თუ გამოიმარჯვებს არჩევნებში, უკრაინაში ომი უფრო მალე დასრულდება და შესაბამისად უფრო მალე დამშვიდდება ჩვენი რეგიონი, რაც შეცვლის დამოკიდებულებას კონკრეტულად საქართველოს მიმართაც. თუ იქნება მშვიდობა რეგიონში, საქართველოს მიმართ დამოკიდებულებაც შეიცვლება. ნუ ეს არის ერთ-ერთი, რაც შეიძლება ითქვას ამასთან დაკავშირებით. დანარჩენი არის ამერიკელი ხალხის არჩევანი. ტრამპთან დაკავშირებით პოლიტიკურად არაკორექტული განცხადებები ბოიკოტში მყოფ ოპოზიციას შეახსენეს პარლამენტიდანაც. ქართული ოცნების გუნდის საკანონმდებლო ორგანოშიც იმავე აზრზეა, რომ მთავარი ინტერესი, რაც საქართველოს ამერიკის არჩევნების მიმართ აქვს, რეგიონში სტაბილურობაა. ოპოზიციამ რადიკალურად შემოატრიალა თავისი ლანძღვის, ასე ვთქვათ, რაკურსი და რა თქმა უნდა მაქსიმალურად ცდილობს, რომ აი ესეთი განცხადებები დაალაგოს ურთიერთობები ტრამპთან და მის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ჯგუფთან. თუმცა ერთმნიშვნელოვანი არის, რომ ოპოზიცია, ქართული ოპოზიცია, რომელიც არის ქაოსის, ომის და დესტრუქციის წყარო, წარმოუდგენელი არის, რომ რომელიმე პასუხისმგებლიან უცხოელ ლიდერთან შეძლოს თავისი ურთიერთობების დალაგება. ოპოზიციას ტრამპზე საუბრის მორალური უფლებაც არ გააჩნია. თუ მოხდება ისე, რომ რესპუბლიკელები გაიმარჯვებენ საპრეზიდენტო არჩევნებში, ამით კი დიდი უფრო მეტად დაჩქარდება მშვიდობის უზრუნველყოფა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მშვიდობა არის ის, რისაც განსაკუთრებით ეშინია ჩვენს რადიკალურ ოპოზიციას. რესპუბლიკელ კანდიდატთან სიახლოვეს და ქართული პოლიტიკიდან მის მხარდაჭერას ოპოზიცია ბოლო კვირაა განსაკუთრებით ცდილობს. ნაციონალური მოძრაობისა და მისი მოკავშირეების ყველა განცხადება არა ქვეყნის, არამედ ისევ პარტიულ ინტერესებამდე მიდის.